ახალი მუსიკოსები, ბიბი კვაჭაძე და ალეკო ბერძენიშვილი 2024 წლის გრემის დაჯილდოების ნომინანტთა განსახილველ სიაში Grammy consideration მოხვდნენ. ბიბი კვაჭაძე სიმღერა სახელწოდებით So will go no more erroring დღეს ინგლისურის დაკვაჭილები მაქვს. წარდგენილია ნომინაციაში არც მეტი არც ნაკლები საუკეთესო არანჟირება ინსტრუმენტალით და ვოკალით. დღეს ბიბი კვაჭაძე ჩვენი სტუმარია ზუკა ბეჟაშვილთან ერთად და სხვა დეტალებს რა თქმა უნდა ჩვენი სტუმრები თავად მოგვიყვებიან. დილამშვიდობის შეგიძლიათ მოგზანდეთ. ოი, ისეთ დამბავზე ხართ მოსულები რომ რა ვიცი. მოგესალმებით, მოგესალმებით. მადლობა, მადლობა, კარგად. ისეთი ამბით ხართ მოსულები რომ როგორ შეიძლება ვიყოთ 500-ზე. რაღაცნაირად შემოხვედით უკვე სტარულ. კი, გძინავს. არგონია, უფრო რაღაცა Grammy Award სულად ხო არ შემოაბიჯეთ, თქო ვიფიქრე. მოგვიყევით ამ საოცარ მართლა უმნიშვნელოვანეს ამბავზე, რომელიც ჩვენი პატარა, მაგრამ დიდი კულტურის მქონე ქვეყნისთვის ძალიან დიდი ამბავია. ნუ და ხო. მოგესალმებით პირველ რიგში მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ჩვენ შეგვიძლია ფაქტობრივად თქვა, რომ ბიბიმ გაარღვია დიდი ყინული. ეს დიდი ყინული იყო, რომ მთელი ინდუსტრია ალბათ ელოდებოდა, რომ გრემი მოვიდოდა და ეტყოდა, რომ შენ რა მაგარი ხარ და ბოდი გრემიზე უნდა დაგაჯილდო. ანუ სინამდვილე სისტემა სხვანაირად მუშაობს. ძალიან მნიშვნელოვანი არის მოსამზადებელი სტადია, დიდი პერიოდი არის, შემდეგ დასაბმითება, ძალიან რთული ბიუროკრატიული პროცედურა სწორად გავლა და ესთან ესე უბრალოდ არტის არ შეუძლია და ყველა ლევის არ შეუძლია. ანუ რაღაც სპეციალური წინაპირობები არის საჭირო მოხდეს. ხო. ოღონდ მნიშვნელოვანია შენ უნდა დაუკაკუნო. იქ და უთხრა რომ აი გამარჯობა მე YouTube-ზე ავტორი ხარ, მე გავაკეთე ძალიან მაგარი რაღაცა და გთხოვთ განიხილეთ. ანუ ეს პროცესი არის გასავლელი აუცილებლად და ყინული გაიღო ასე რომ ვთქვა და პირველი ჩვენ ეს წელს ასე რომ ვთქვა მიმუშავეთ მთელი წელი იმაზე რომ ეს პროდუქტი მისულიყო გრემამდე. იმიტომ რომ ძალიან მაგარი პროდუქტი არის, ძალიან მაგარი მუსიკა არის. რადგან ბიბი უკეთესად მუსიკა ახლა ისაუბრებს. მაგრამ ჩვენ პირველად დაუკაკუნეთ და თამამად შემიძლია თქვათ რომ გავხსენით კარი ყველა მუსიკოსისთვის. ჩვენ ახლა თამამად ვაცხადებთ რომ ვინც მზად არის რომ გრემიზე იყოს დასაბმითებული, ანუ რამდენიმე ეტაპია დასაბმითებელი consideration, მე ნომინაცია რომელიც 10-ში 10 ნომერს გამოქვეყნდება და ბოლოს უკვე დაჯილდოება და ასე რომ ვთქვათ მნიშვნელოვანი. თებებში ხომ არა უკვე? ხო, და უკვე ეს არის რამდენიმე ეტაპია. შესაბამისად ჩვენ თამამად შეგვიძლია ვთქვათ რომ ყველა ვინც თვლის რომ გრემის დაკაკუნებას იმსახურებს, ჩვენ ყველა შეგვიძლია რომ წავმუშაოთ და ეს გზა გავატაროთ სწორად, როგორც ეს ცივილიზმის სამყაროში. ეს რა მაინტერესებს? ანუ ეს თითოეულ რაღაცა კომპოზიციას თუ ნაწარმოებს თუ ასე შემდეგ რა, შექმნილ პროდუქტს, ასე ვთქვათ. ის გზა რომელიც ახლა თქვენ თქვით და რომელიც გაიარეთ, თითოეულს აღარ დასჭირდება ეს გავლა, დასჭირდება, მაგრამ უკვე მარტივად? ხო, მარტივად, პირველ ხარისხიანი უნდა იყოს პროდუქცია და მეორე ეს ტექნიკურ ხარეს უკვე ტექნიკურ ხარეს თული ბიუროკრატია გზა უკვე გაყვალული არის და ერთხელ გაკეთებული გვაქვს შეცდომების დაგვიშვე, გამოგვისწორებია კიდე და ვიცით ეს ყველაფერი როგორ უნდა გავატაროთ. ვინც არ მუშაობს, ის შეცდომას არ ეშვებს შემოგვიგო. მაგრამ ეს უკვე შეგვიძლია ვთქვა რომ გაყვალული გზა არის და მზად ვართ რომ ყველას მივცეთ ეს შანსი რომ მოხდეს ამ უდიდეს ღონისძიებაში. ესე იგი, ბიბი, ყველაზე მნიშვნელოვანია, მიუხედავად შენი ესეთი აქტიურობის და რა ვიცი, ჩვენ გვახსოვს შენი უაქტიურესი პერიოდი და შენი მუსიკა ძალიან გვიყვარს, მაგრამ გამოიკვეთა, რომ მთელი 40 წელი თურმე მოუნდი ამ სიმღერის, ესე იგი, 19 წლის ვბრძანდებოდი, როცა შეიქმნა და მე რაღაცნაირად გავიდა ამასობაში, გამოხდა. გავიდა ცხოვრება. გრამმის ასაკში კი დავწერე სიმღერა, ისე ძალიან ჩაოლებრად, როცა უცხოენებში სწავლობდი და უცხოენებში გვასწავლდნენ ლორდ ბაირონის პოეზიას. და რაღაც ეს კრებული ავიღე ლექსების და ერთმა ლექსმა ძალიან მიიზიდა ჩემი ყურადღება და დედას მიცავ რა ეს გიტარა ავიღე, დავიდევი ეს და 15 წუთში დავწერე სიმღერა, როგორ არ ვიცი, მართლა არ ვიცი. მაგრამ მე ჩაოლებად გადავდები თაროზე, შემოვდები და გავიდა საუკუნე. მერე ბიჭო გამახსენდა რომ აი ეს მეგობრებს რომ იღიღინებ ამ სიმღერას ხო იცი აი ამ დონეზე. ოღონდ სულ ღიღინებდი ამ პერიოდში. კი, სულ ღიღინებდი. ხო და ჩემ ამერიკელ მეგობრებსაც ახსოვს. გახსოვს ჩემთან რომ იმღერეს ახში სიეტლში რაღაცა. როგორ არ ეს ის არ არის? ანუ ვიღაცებს ახსოვს და მე არ მახსოვდა და მერე ვიფიქრე რომ მოდი რა ვწდი ამის გაორკესტრებას. ზოგამ იცის მე პროფესიით ვარ ინგლისური სპეციალისტი და მუსიკით მე შემოსავალი, ანუ არ გამომდიოდა ასე ვთქვათ და მთელი ცხოვრება ვიმუშავე თარჯიმად, ვარ თარჯიმანი.
განსაკუთრებით სამხედრო თარჯიმანი. Და მიმუშავე ძალიან ბევრ სამხედრო ბაზაზე და რავი, საქართველოსი წრფისა და აღჭურვის პროგრამა და რავი, აი, რავი, არიზონაში საჰაერო ბაზაზე და რავი, მოკლედ. ანუ ვაკეთებდი იმას, რაც არ მინდოდა, მაგრამ ნუ ოჯახს სჭირდებოდა. მაგრამ გადასარევად გამოგდიოდა. მადლობთ და ერთ ჩვენი დღესაც ეგეც ამომივიდა ყელში და თქვი რომ მოდი რა, აღა მუსიკა მინდა, ხო შეიძლება რომ გავაკეთე მუსიკა და დავიწყე მუშაობა, წამოვიდი სამხედრო ბაზიდან და დავიწყე მუშაობა სამ სტუდიაში. სადაც აი ზუსტად მერაბ სანოძეს მინდა რომ მადლობა გადაუხადო, მილიონი მადლობა მერაბს, იმიტომ რომ მერაბმა სანომ, ანუ სანომ შევიქმნა ესეთი სიტუაცია, იყო ძალიან შემოქმედებითი სიტუაცია. ეს არ იყო რაღაც ოფისი, ეს იყო ბიჭო, აი ნახე რა მაგარი იდეა მაქვს, მოდი ბასი აიღე, აი აქ ეს გრუვი ჩაწერე, ანუ აი სუფთა შემოქმედებითი მუშაობა და ეს შანსი რომ მომეცა, იქ დავიწყე არანჟირების კეთება. იქ სიმები რაღაც იქ პეკე მეხმარებოდა, ალეკო ბერძენიშვილს თხოვე, მოდი ალეკო აბა ჩამიწერე ეს ისის და აი ესე დაიბადა რაღაცა დემო ვერსია ამ სიმღერის. აი 2015 წლიდან მე არ მომწონდა ეს ვერსია. პეკეს მოსწონდა, ჩემ ბევრ მეგობარს მოსწონდა. და მოკლედ აი ეს ჭია მღვნიდა, რომ მოდი რა, აქ ცოცხალი ორკესტრი არ არის, აქ ეს არის ხო არ არის. ყველაფერი არის სინთეზატორული ვიოლინოები, რომელიც გიზუზუნებს სიხშირულად და გაღიზიანებს რა. და მე როგორც ნიუ-იორკში წავედი, იქ 10 წელი ვიცხოვრე, იქ გავწევრიანდი. არის ეგეთი ბანკია. ცოცხალი ინსტრუმენტების ბანკი, მოდი ესე ვთქვა, მუსიკალური ბანკი. სადაც ჩვენ იღებ ნამდვილ ჩელოს და აკვირვინებ ზუსტად იმას, რაც ჩვენ გინდა. ну что-то есть же здесь фантастис фантасти фантастис сисперо ხო მადლობა და მოკლედ იმ საუნდებით იმ VST პლაგინი იმ VST პლაგინებით ასე ვთქვათ გავაორკესტრე და ვერც მიხვდები რომ ცოცხალი ორკესტრი არ არის რა და ამას ვაკეთებდი რავი რამდენი ხანი გამოდის 2005-დან 15-დან ხო რავი 20 წელი არა მეტი 2005-დან აი 18 წელი ხო? დედა. ხო, აი, ანუ გურული ვარ, მაგრამ რაჭულად მომივიდა. რა არის აი ის, რაც მოკლედ ამდენი ხანი ერთ რაღაცაზე კრიტიკულობა ხარ. თვითკრიტიკულობა, რა თქმა უნდა, ალბათ ხო, მაგრამ აი მოცულობა, კეთილი. რა გიდასტურებს იმას, რომ ეხლა ეს ის არის, რაც ჩვენ გინდოდა? აი, ძალიან კაი შეკითხვა და არ ვიცი, არის ჩვენ პასუხი. მართლა გულწრფელად. ანუ თვითკრიტიკულობა არ ყოფილა მაშინ წინა კითხვის პასუხიც. არა, იყო. მაშინ ხოლოდ არ ვიყავი მომწიფებული, მე ეს მგონი. 19. და ეხლა რაღაცა მომწიფდა, რა, არ ვიცი. ჩემო მეგობარმა თქვა, რომ ხო იცი, როცაო საჭირო, მაშინ ხდება ყველაფერიო და შაშა რომ გამოგეცაო, შეიძლება შაშან არაფერი არ მოხდარიყო. არ ვიცი, ვერ გეტყვი. შარშან რომ განგეცხადებინათ, არ ვიცი ვინ იქნებოდა პრეტენდენტები, მაგრამ წელს აგერ ბიორკიდან და ელვინთან ერთად ხართ წარდგენილები და ამაზეც რომ მოგვეყოთ. ამაზე აი კომპეტენტური ადამიანი თუ საუბრებს ხო? მე აქვე მოდი შეზუკა, მე მინდა მადლობა გადავხოდო ამ კომპანიას და პირადად ზუკას და GMI-ს მინდა გადავხოდო მადლობა და მინდა ყველა მუსიკოსს უთხრა რომ მიმართეთ ამ კომპანიას, იმიტომ რომ ეს არის კომპანია, რომელიც საათივით მუშაობს. შენ მარტო მუსიკაზე იფიქრე. დანარჩენს ესენი გააკეთებენ, ყველაფერს აწყობილია აბსოლუტურად გენიალურად ყველა. მე ანუ მე რო ნიუ-იორკში ცხოვრობდი, სხვა სადისტრიბუციო კომპანიებთან მქონდა საქმე ამერიკულებთან და დედასფიცავარ, ოღონ არა იმიტომ რომ მე ქართული ვარ და ვამოყავ, არა ქართული ვარ და ვამოყავ, რა თქმა უნდა. იმაზე მაგრამ თუ ესენი არ მუშაობდნენ. ოღონ მართლა ვამოყავ დედასფიცავა რა, იმიტომ რომ იქ ძალიან ბევრი მინუსი ნახე, ძალიან ბევრი რაღაცა ლაფსუსები, იქ რაღაცა დაფარული თანხებს გიტეხავენ. ხო, მაგას ქვია hidden fees, დამალული fees. აქ ყველაფერი არის ხუთი თითივით. შედი ხა შენი პროფაილი გაქვს, ყველაფერს ხედავ, რა შემოსავალი გაქვს, რა რამდენჯერ დაიკრა, რომ ქალაქში ვინ სად მოუსმინო. ეს ძალიან მნიშვნელოვანია მით უმეტეს შემოქმედებითი ადამიანისთვის, რომელსაც კიდევ პლუს დამატები ჩვენ არ გიწევს რაღაც ტექნიკურ საკითხებზე და ასე შემდეგ, სადაც ფიქრობ, რომ აი აქ შეიძლება რაღაცა დააკლო შენ და საბოლოოდ შენი რაღაცა, შენი თავი, შენ რასაც ეხა რაზეც ვსაუბრობთ ხო, ამდენი ხანი მართლა რაღაცაზე მუშაობა, რაღაცაზე, სულ რო თავი დავანებოთ მუსიკას,
შენ ხარ უკვე ის და ის ნაწილია შენ. და იმის დასტური კიდე ამდენი წლის მერე რომ ეს ის არის, რასაც ამდენი ხანი აკეთებდი, ეს არის სრულყოფილი კონტაქტი შენსა და შენ შემოქმედებით პროდუქტს შორის. და კიდე იმაზე ფიქრის, რომ როგორ მივიტანო ეს სადღაცამდე, არ ვიცი, აი შეუძლებელი და არ არსებულია და არც უნდა იყოს ასე. იმიტომაც არსებობენ ადამიანები, იმიტომაც არსებობენ კომპანიები, რომ ეს რაღაცა ხიდი შეიქმნას. და ზუსტად ეს ამისთვის ძალიან დიდი მადლობა თქვენ და ანუ ნამდვილი ვარსკვლავური ცხოვრება დაგეწყო, აი როგორც ჩვეულებრივად ბიონსე და კოლდპლეი არ ფიქრობს არანაირ სიბერში, როგორც ახლა ვერ წარმოუდგენი ალბათ ვერც კრის მარტინს, ხო თვითონ კრიფავდეს სადმე, ან ბიონსე ეჯდეს ეხა და ფიქრობდეს ამაზე. და აი ნამდვილი მოწესრიგებული, რაზეც მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი მაგალითია ეს ჩვენი ქართული შოუ ბიზნესის წარმომადგენლებისთვის. მინდა წარმატება უსურვო და მინდა რომ მართლა რა ვიცი მურჩიო თუნებას მომცემთ, რომ აი ამ კომპანიას მიმართეთ და მე უკვე მუსიკა აკეთეთ, მე არაფერი არ აკეთებ. ხო, აი ყველა რო თავის შემოხოლოდ შენს შემოქმედებაზე რო ფიქრობდა, რომ არსებობს ასეთი კომპანია, მე მგონი ეს არის ძალიან დიდი მაგალითი და ძალიან კარგი სტიმული ჩვენი პატარა ლამაზი შოუ ბიზნესისთვის ქართული. GMI rights management forever. და გითხარით ბოლოს რო შევაჯამოთ, მოლოდინები. ეხლა არ მინდა ბევრი თანამდებობა, ესეთი ობიექტური. ხო, მოლოდინები ძალიან რთულია. ნებისმიერ შემთხვევაში აქამდე რომ მოვიდით, ეს უკვე დიდი მიღწევაა, იმიტომ რომ რაღაცა ძალიან რთული გზა გავიარეთ და მიხარია რომ ეს ნაწარმოები მოხვდა პირველი ამ სიაში, იმიტომ რომ ძალიან მაგარი ნამუშევარი არის და ბიბი ძალიან თავდაბალი ადამიანი არის და არ უყვარს ეს თხმა მომხდარ, მაგრამ ძალიან მაგარი ნამუშევარი არის და მუსიკა იცის და მოისმენს ამას, ყველა დარწმუნდება ამას და შეიყვარებს ამ ნაწარმოებს. და მოლოდინებს რაც შეეხება, ათნოებს ველოდებით ესეთი თემ გადაჭვარედინებული, იმიტომ რომ უკვე ჟიურიმ უნდა გამოაცხადოს შორტლისტი, რომელიც იქ წავა, ასე რომ ვთქვა და უშუალოდ იქნება ნომინაცია. როგორც არ უნდა დამთავრდეს, როგორც არ უნდა დამთავრდეს, მე მგონია, რომ ეს არის უკვე ძალიან დიდი ნაბიჯი, მნიშვნელოვანი და მე მინდა რომ წარმატებები გისურვოთ. მე დარწმუნებული ვარ, რომ სამი ეტაპი გავიარეთ. ხო, ახლა მეოთხე და ბოლოს მნიშვნელოვანი. მე გამარჯობა უკვე ისა. კი. ისე არის ბიბი. ადრეთობიან მოვა საქართველოსთვის, ეს წაუცილებლად დარწმუნებული. და ეს არის პირველიო, როგორც აღნიშნეთ და ბიბი 90-იანებშიც პირველი იყო ერთ-ერთი, ვინც ამ განსხვავებულ და გემოვნებიან მუსიკას ქმნიდა და აი ამ პირველობას გრძნობ რომ არ დათმობს და ახლა ჩვენ ძალიან მალე 4-ში უკვე 10-ში უბრალოდ კიდევ ერთხელ ვიამაყებ და რა ვიცი, წარმატებები. მე ბაჩოს მადლობას უხდი, სწორი კომენტარი გააკეთა. ეს უკვე ჩემთვის დიდი პლუსია, დიდი გამარჯვებაა და ასე რომ როგორც იქნება იქნება. ეს ცოტი გამარჯვება წინგვალის კიდე. კარგი, ბოდიში. მე ასე ვიგე. კი, კი. ჩემი კომენტარიც იმისთვის იყო, რომ ის გამარჯვება უნდა ვიზეიმოთ ერთად. დიდი მადლობა. წარმატებები, წარმატებები. უღრმესი მადლობა მოგზაურობისთვის. აუცილებლად. ნიგარე. ჩვენ ახლა რეკლამაზე უნდა გავიდეთ. რეკლამა ძალიან მალე გაივლის, თქვენ არ გადართოთ, დაგიბრუნდებით სულ მალე დროებით.